მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ქალაქში ურბანულ წესრიგზე პასუხისმგებელი, ზედამხედველობის განახლებული სამსახური, მუნიციპალური ინსპექცია. ჩვენს მოქალაქეებს, თბილისის მთავრობას, კარგად გვაქვს გაცნობიერებული ყველა ის გამოწვევა, პრობლემა და მოსაგვარებელი სფეროები, რაც სასიცოცხლოდ საჭიროა თბილისში წესრიგის დამყარებისთვის, რაც საჭიროა იმის მოპოვებისთვის და შენარჩუნებისთვის, რასაც ჩვენ სიცოცხლით სავსე ქალაქი უწოდეთ. განახლებული თბილისის მუნიციპალური ინსპექცია პირდაპირ ვიტყვი არის ერთ-ერთი ის მძლავრი საშუალება, რომლის მეშვეობით ჩვენი დედაქალაქი თანამედროვე მოწესრიგებულ ევროპულ ქალაქს დაემსგავსება. მინდა საზოგადოებას განუმარტო, თუ რას წარმოადგენს ეს სამსახური და ჩამოგიტყვით მის ფუნქცია მოვალეობებს. ესენია: კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობებზე მიმდინარე სამუშაოების კონტროლი, უნებართვო მშენებლობების კონტროლი, სანებართო პირობების დარღვევების გამოვლენა, სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დაცვა, მშენებლობა დამთავრებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღება და სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობა, უნებართვო გარევაჭრობების აღკვეთა, დასუფთავების წესების დარღვევების გამოვლენა და აღკვეთა, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვა, რეკლამის გავრცელების წესების კონტროლი, ხმაურის ნორმების გადაჭარბების ფაქტების აღკვეთა. ყველაფერი ეს მთლიანობაში არის საჭირო დედაქალაქის იერსახის მოსაწესრიგებლად, ეკოლოგიური პრობლემების გადასაწყვეტად, უსაფრთხოებისა და სხვა სტანდარტების დასაცავად. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო მთავარი: თქვენი თბილისელების მუდმივი თანამშრომლობა და თანამონაწილეობა ამ სამსახურთან. მოქალაქეებისაგან ძალიან ხშირად შემოდის დაბინძურების თუ ქალაქის ქონების ვანდალურად დაზიანების ფაქტები, კულტურული მემკვიდრეობის ხელყოფის ფაქტები, მშენებლობებზე დადგენილი ნორმების დარღვევის ფაქტები და სხვა ბევრი. ჩვენ ესეთი ჩართულობა და თანამონაწილეობა გვაძლევს 24 საათიანი მუშაობის სტიმულს, აგრეთვე გვავალდებულებს, რომ თბილისელებს არ გაუცროთ იმედები და ყოველთვის დავიცვათ ქალაქის, თითეული უბნის, ქუჩის, ეზოს თუ ოჯახის უფლებები. ჩვენ ამ სამსახურის დახმარებით, ზოგადად მუნიციპალური სამსახურების დახმარებით, უნდა ვისწავლოთ ზრუნვა თბილისზე, ვისწავლოთ საზოგადოებრივი ქონების გაფრთხილება, ამ ქალაქის სიყვარული, ამ ქალაქის პატრიოტიზმი და ერთად, ერთმანეთის მხარში დგომით, ფეხზე დავაყენოთ თბილისი. როცა მერად ამირჩიეს, ეს სამსახური შედგებოდა დაახლოებით 157 თანამშრომლისაგან. მოძველებული იყო ავტოპარკი და ტექნიკური აღჭურვილობა. დღეს ჩვენ უკვე წარმოგიდგენთ თბილისის მერიის მომძლავრებულ მუნიციპალურ ინსპექციას, რომელსაც გაეზარდა ფუნქციები და უფლებამოსილებები. აღიჭურვა ახალი ტექნიკური შესაძლებლობებით, გაორმაგდა თანამშრომლების რიცხვი და განახლდა ავტოპარკი. ამ სამსახურს წინ ელის კოლოსალური შრომა და მათი საქმიანობის ეფექტურობა დამოკიდებულია თბილისელების თანადგომაზე, ხელშეწყობაზე, მხარდაჭერაზე. აქვე წარმოგიდგენთ მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებს, რომელიც ჩემს უკან დგანან, რომლებიც 24 საათის განმავლობაში თავდაუზოგავად ემსახურებიან ქალაქს. მინდა მათ გადაუხადო მადლობა კეთილსინდისიერი შრომისთვის და ქალაქისთვის ზრუნვისთვის. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პარლამენტს, თბილისის საკრებულოს, თითეული იმ ცვლილებისთვის, რომელიც ჩვენს მიერ იქნა ინიცირებული ინსპექტირების ფუნქციების გაძლიერების მიზნით. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სამსახურის ეფექტიან მუშაობას განაპირობებს აგრეთვე შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა. ამ მიმართულებით წელს ამოქმედდა ახალი რეგულაციები, რომლის ძალაში შესვლამდე საკმაოდ მაღალი იყო სამართალდარღვევების რიცხვი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჯარიმები იმდენად მიზერული იყო, იმდენად მიზერულ თანხებს შეადგენდა, რომ სამართალდამღვევი წესების დაცვას ჯარიმის გადახდას ამჯობინებდა. უკვე გაზრდილია ჯარიმების სამშენებლო დარღვევებისა და უსაფრთხოების წესების დაცვის, გარევაჭრობის, გარერეკლამის, ქალაქის იერსახის სხვადასხვა ფორმით დამახინჯების მიმართულებით. ერთი წლის განმავლობაში გამოცემულია 1200-მდე მითითება და დაჯარიმების 1000-მდე დადგენილება,
რომელთა საერთო მოცულობა 10 მილიონ ლარს აღემატება. მომავალი წლიდან სამსახურს კიდევ დაემატება რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება. გაიზრდება ადამიანური რესურსი, ავტოსატრანსპორტო საშუალების მოცულობა და ტექნიკური აღჭურვილობა. წარმატებას უსურვებ მუნიციპალურ ინსპექციას, წარმატებას უსურვებ ჩვენი დედაქალაქის მაცხოვრებლებს და იმეც ვიტოვებ, რომ სულ მალე ისე მივეჩვევით წესრიგს, მუნიციპალური ქონების გაფრთხილებას და ქალაქზე მზრუნველების შრომის პატივისცემას, რომ ეს სამსახური იქნება უფრო დამხმარე და არა დამჯარიმებელი თბილისური ყოფის ყოველდღიურობაში. თბილისი აუცილებლად იქნება სიცოცხლით სავსე ქალაქი. მადლობთ.